Kartoğlu Osnabız biz aramızda açış grupis kanzorna malaşa çıkartış olmadır. Anisiz majorit eri deputat obis kandidat maşata xabar elma dğiz gamartul ertoblu vrepinizde tormet maiz dorraslis. Bir vel çıxşi muhtar incident izlamu video gula vasa da meri sıxvac arma madrin lbis basuqis emreblu bisar itxi da ağaynız. Çıkartış olis ranz xada bi tormet maiz muhtar iz aldi dobişe de da dazaralı bulta da saxmarı bot meri ariya gire basar ağınız. Başımdır samit o davide ez dro sarkmarisiya imisi son problemi bi ağmukruli qosağınışına çıkartış olma. Gamartul Briefings veris armo madrenelis ramo xmoro Temur Qıvralaşvili adrilze gaetsno memdinare samushaobs mesitmit aghnishol territoriaze samushaobi memdinareobs da 15 septembers dasruvela. 12 mayis 6 adamiani daiqopa imis gamo rom daitpora tsanisi da tbilisi ramodume sva rayoni es iqo შედეგი ხელისფების დანაშაულებრივი მოქმედებებისა, გიგი უელავას უპასუხისმგებლობისა, მისი კორუფციული ინტერესებისა, იმისა, რომ დრენაჟის სისტემა იყო გაუმართავი და ამ მიმართულებით გამოყოფილი სახსრები კორუფციულად მოხმარებული. სამი თვე გასული, ამის შემდეგ დღემდე არ დაჟილა არავინ იმის გამო, რაც მოხდა მაშინ გზაინში და რამაც გამოიწვია იქ ელემენტარული ძლიერი წვიმის შედეგად დიდი წყალდობა და ადამიანების სოცხლის მოსპობა. მიმდინარეობს სამკომპონენტიანი სარეაბილიტაციო პროექტის დახორციელება აღნიშნულ მისამართზე და ეს შეიცავს შემდეგ კომპონენტებს. ეს არის 200 გრძივი მეტრი სანიაღვრე სისტემის მშენებლობა, საკანალიზაციო სისტემის მშენებლობა და მესამე ეტაპი გახლავთ უკვე საგზაო სამუშაოები. ამ ეტაპზე მიმდინარეობს სანიაღვრე სისტემის მშენებლობა, უდესი ნაწილი უკვე დასრულებულია. მეორე ეტაპზე უკვე გადავალთ საკანალიზაციო სისტემაზე. მინდა აღნიშნო, აღნიშნულ მისამართზე უკვე დასრულდა გაზიფიკაცია სამუშაოები და ჩვენ გეგმავთ რომ სექტემბრის პირველ ნახევარში უკვე დავასრულოთ საგზაო სამუშაოები.